როცა ჩვენ ამ პროექტის ინიციატივას ჩაუფიქრდით, შევადგინეთ საკმაოდ თავიდანვე საკმაოდ გრძელი სია ქალების, რომლებიც ჩვენ მნიშვნელოვნად მიგვაჩნდა და მათი ღვაწლი, საქმიანობა და ბიოგრაფია საინტერესოდ ჩავთვალეთ იმისათვის, რომ ისინი გაგვეხადა ჩვენი დიდი პროექტის, რომელსაც უწოდეთ ვის ეშინია ფემინიზმის საქართველოში ილუსტრაცია. ის კრესკრებული, რომლის პრეზენტაცია დღეს თბილისში ტარდება, არის სწორედ მცირე ილუსტრაცია იმ საგანანათებლო სალექციო კურსისა, რომელიც დღესდღეობით ტარდება დასავლეთ საქართველოში, ოზურგეთსა და ქუთაისში. და სწორედ ეს კრებული არის კარგი მაგალითი იმისთვის, თუ როგორი ადამიანები ქმნიდნენ ქართულ კულტურას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ არ წარმოგოჩინა მხოლოდ ის ცნობილი ქალები, რომელიც შეიძლება თავიდანვე ახსენდებოდეთ ადამიანებს. ჩვენთვის ძალიან კონკრეტული მაგალითი იყო ამ გარკვეულად სტერეოტიპული მეხსიერებისა ამ კრებულის წარდგინება თბილისის საერთაშორისო წიგნის ბაზრობაზე, როცა ცალ-ცალკე ვარიგებდით ამ ბარათებს და ყველაზე მოთხოვნადი იყო ნატა ვაჩნაძის ღია ბარათი, რაც რა თქმა უნდა გასაგებია, და ასევე საყვადურონ თუ რატო არ იყო მედეა ჯაფარიძის საფოსტო ბარათი. ჩვენ პრინციპში საკმაოდ სტრატეგიულად გადავწყვიტეთ, რომ ყოფილიყო ისეთი საინტერესო ნარევი, რა თქმა უნდა, ცნობილი, შედარებით ცნობილი ქალებისა და ნაკლებად ცნობილებისა, იმიტომ რომ თუ ჩაუფიქრდებით ქართულ ისტორიას, რომელიც თითქოს ასე ძალიან გვიყვარს და ცოტა ვიშრობებს კიდევაც, მოვიძიებთ ძალიან ბევრ სახელს და გაკეთებათ მიერ გაკეთებულ საქმეს, რომელმაც ჩვენ დღევანდელ დღეს მოგვცა საშუალება ჩვენ უფლებებში დავიმკვიდროთ ჩვენი თავი. ამ კრებულში მაგალითად შევიდა პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის, საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის რამდენიმე პოლიტიკოსი ქალიც, რომლებმაც რეალურად ჩვენ საუკუნის დასაწყისში მოგვცეს იმის შესაძლებლობა, რომ დღეს ის, რაც ჩვენთვის ძალიან ჩვეულებრივი რამ არის და ზოგჯერ ზედმეტი პასუხისგებლობაც და ტვირთიც, წავიდეთ არჩევნებზე, მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა, ეს ყველგან დიდხანს არ იყო ისეთი ჩვეულებრივი რამ, რაც შეიძლება დღესდღეობით ჩვენ გვეჩვენებოდეს. რატომ 50 ფემინისტი? როცა ამ ღონისძიებას, ასე ვთქვათ, სახელს ვუგონებდით, მე პირადად დავფიქრდი კიდევაც იმაზე, ხომ არ იქნებოდა ეს კადნიერება, ჩვენი მოსაზრება გარკვეულწლად მოგვეხვია ამ ქალების ბიოგრაფიაზე. შეიძლება ამ ქალებს არც მიაჩნდათ თავი ფემინისტებად, ალბათ უმრავლეს მათგანს. ზოგიერთ შეიძლება ფემინიზმის თეორიული საკუთრების შესახებ არც არაფერი ქონოდა გაგონილი, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს გარკვეულად შთაგონებისთვის და პროვოკაციისთვისაც ძალიან კარგი აქცენტი იქნებოდა. იმიტომ რომ ჩვენ მათ ვაფასებთ არა სწორედ რაღაც გარკვეული თეორიული საფუძვლების ცოდნის და მიმდევრობის მიხედვით, არამედ სწორედ იმ წვლილის მიხედვით, რომელიც მათ შეიტანეს სწორედ ქართული კულტურის და მრავალი სხვადასხვა დარგის განვითარებაში. ეკატერინე ფორაქიშვილი მოხვდა ამ პროექტის სიაში, ამ ქალთა სიაში, როგორც არა როგორც დავით სარაჯიშვილის მეუღლე, ესე განყენებულად, არამედ როგორც თვითონ დიდი ქველმოქმედი, და სიმბოლურია, რომ უბრალოდ ორი სიტყვა გითხრათ ამ ქალის შესახებ, რომელიც იყო თბილისელი საკმაოდ დიდარი ვაჭრის ოჯახში დაბადებული 1862 წელს და ძალიან გვერდში ედგა დავით სარაჯიშვილს ყველა თავის ძალიან დიდ წამოწყებაში. მოგახსენებათ, რომ 30 წლის განმავლობაში, როცა დავით სარაჯიშვილი მოღვაწეობდა, არ ყოფილა არც ერთი საქმე ეროვნული, რომელიც არ ყოფილიყო მის მიერ წამოწყებული, ან დავით სარაჯიშვილს არ მიეღო ძალიან დიდი მონაწილეობა. და ბუნებრივია, მას მხარში ედგა მისი მეუღლე, ესეთი განათლებული, იმ დროისთვის
საკმაოდ განათლებული ქალი, რომელიც ფლობდა გერმანულ, ინგლისურ, ფრანგულ ენებს. Და ასევე მისი სიკვდილის შემდეგაც ძალიან წარმართავდა დავით სარაჯიშვილის საქმიანობას, ანუ მის ბიზნეს საქმიანობას, ასე ვთქვათ, და ასევე საქველმოქმედოს. წლების განმავლობაში თვითონ ეკატერინე უკვე ეხმარებოდა რამოდენიმე ქალს მოსკოვში, რომელიც ურიცხავდა მათ სტიპენდიას, და მოკლედ აი ესეთი ძალიან აქტიური ქალბატონი იყო, და აი ამ სახლში სიმბოლურია ის, რომ დღეს აუცილებლად მინდა, რომ აღსანოთ მისი სახელი. იმიტომ რომ ჩვენ შემდეგ გვექნება ლექსების კითხვა, რაღაც ცოტა მარტივად ჩავთვალეთ, რომ წაგვეკითხა თქვენთვის ილიას და აკაკის მისადმი მიძღვნილი ლექსი, ალბათ სავარაუდოდ ექსპრომტი. იგი მეგობრობდა ძალიან ილიას და ივანე მაჩაბლის მეუღლეებთან და თვითონაც უკვე მათთან პირადად. ეს არის ილიას ლექსი მაგალითად. ამ ლექსს გიწერს ჩემს საფსოვრად და გაგიხვევ შიგ ჩემს გულსა, სადაც ნახავით მარგალიტს, მე შენს დაძმურ სიყვარულს. და აკაკი წერეთელი, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ ამ სახლში ცხოვრობდა ორი თვის განმავლობაში, როცა იყო ძალიან ძიმე ავადმყოფი, და ასევე ეს ეკატერინესადმი მიძღვნილი ლექსი. თვალხილული ვერ ხედავდი, რომ დავგვერდი, ახლა ხედავ და გულში რაც ჩამისახავს, იმის თქმასაც უფრო ვბედავ. შენი ყვარდი როგორც შვილი, როგორც დადა მეგობარი, ვაშა, იმას ვიც პოეტი ამღერა ცოცხალ გვარ. ხა ეს არ არის ძალიან პეთეს ლექსებს მოგისმეთ ჩვენ აქ ეს დღეს, მაგრამ უბრალოდ ეს პატარა დეტალი ეკატერინე ფორაქიშვილის ცხოვრებიდან. დიდი მადლობა მომწანებისთვის. ნინო მისაუბრა იმაზე, რომ საკმაოდ რთულია იმ უამრავ ქალში, ვინც ქართული კულტურაში, მის განვითარებაში შეიტანა წვლილი 50-ის გამოყოფა, საკმაოდ გაგვიჭირდა ჩვენ ეს ყველაფერი და ბევრი კრიტერიუმი დაგვჭირდა იმისათვის, რომ ეს 50 ქალი დაგვედგინა ამ პროექტის ფარგლებში. ჩემი ნაწილი, ასე ვთქვათ, იყო 19-20 საუკუნის მიჯნაზე, შეიძლება ითქვას, მწერალი და საზოგადო მოღვაწე ქალები. აქაც ძალიან რთული იყო შემოფარგლა რაღაც რაოდენობით, მაგრამ ნუ ასე შევთანხმდით. ეხლა რაც ეხება აი ამ ტექსტების წაკითხვის ნაწილს, ის სამი ქალი, რომლის ტექსტის წაკითხვაც შევთანხმდით დღეს, ეს სამი ქალი: ბარბარე ჯორჯაძე, ეკატერინე გაბაშვილი და ეკატერინე მიქელაძე. შეიძლება ითქვას, რომ არიან სამი საეტაპო ქალი ქართული კულტურის განვითარებაში, როგორც ქალები. იმიტომ რომ ბარბარე ჯორჯაძე პრინციპში არის ადამიანი, პირველი პოლემისტი, პირველი პოეტი, შეიძლება ითქვას, ვინც დაიწყო ღიად თავისი სახელით დაბეჭდა, პირველი დრამატურგი, რომელმაც ქალური თემები შეიტანა, ასე ვთქვათ, დრამატურგიაში და ბევრად ადრე, ვიდრე ცაგარელის ხანუმა დაიდგმებოდა, მან დაწერა პიესა, სადაც პირველად გამოჩნდა ხანუმა როგორც ბაჭანგალი. სხვა პიესებიც ეკუთვნის მას, არის ძალიან საინტერესო სამზარეულოს წიგნის ავტორი, რომელსაც კულტურის კვლევარები, ზოგი ქილიკით, ზოგი, ვთქვათ, იუმორ ნარევი სენტენციებით აღნიშნავს ხოლმე, მაგრამ მე ვიტყვი, რომ სამზარეულოს წიგნიც, როგორც არტეფაქტი, არის ძალიან საინტერესო იმისთვის, ვისაც აინტერესებს ქართული კულტურა როგორც ფენომენი, ვთქვათ, და იგივე სამზარეულოს წიგნიც, როგორც ასეთ. ეკატერინე გაბაშვილი არის ადამიანი, რომელმაც რაღაცნაირად დაესტალღა პროვოკაციისა, გამოჩენისა, ადგილის დამკვიდრებისა გააგრძელა. გააგრძელა ბევრად უფრო დაუღალავი და შეიძლება ითქვას სრულიად წარმოუდგენელი შრომით ჩემთვის, იმიტომ რომ 11 შვილი გააჩინა, რომელთაგან 2 გარდაეცვალა, და აი ამ 9 შვილის პირობებში ის ახერხებდა აბსოლუტურად ყველა იმ პერიოდის საქართველოსთვის მნიშვნელოვან საქმეში მონაწილეობას. იყო წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების
დამფუძნებელი და ერთ-ერთი ყველაზე აქტიური წევრი და იყო ქალი, რომელმაც საქართველოში ქალების განათლება, როგორც კულტურული ფენომენი, როგორც ფაქტი, დაამკვიდრა ბევრად ადრე, ვიდრე საბჭოთა კავშირი, ასე ვთქვათ, გვიბოძებდა ჩვენ მას. რაც ეხება კატო მიქელაძეს, ეს აგრძელებს ამ, შეიძლება ითქვას, რაღაცნაირ ქალურ ლოგიკას საზოგადოებაში გამოსვლისა. ის არის ბევრად უფრო კრიტიკული და კონტრკულტურული, ვიდრე ბარბარე ჯორჯაძე და ეკატერინე გაბაშვილი. ის არ ეფერება კულტურას, არის ბევრად უფრო დამანგრეველი ამ სიტყვის საუკეთესო აზრით და ბევრად უფრო არაპოლიტკორექტული. იმიტომ რომ ის ბარბარე ჯორჯაძისგან და ეკატერინე გაბაშვილისგან განსხვავებით მან მოახერხა ევროპაში სწავლა, იცნობდა ძალიან ბევრ ფრანგ ფემინისტს და ფრანგ მოაზროვნეს. იყო ძალიან ერთი მხრივ იყო ძალიან ტრადიციული თითქოს, აი ვთქვათ, ცისფერყანწელებს ებრძოდა მთელი მისი ცხოვრება და ეროტომანებს ეძახდა, მაგრამ მეორე მხრივ იყო ძალიან თავისუფალი და ღია იდეებისთვის. Ну, წინააღმდეგობრივია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, მაგრამ ეს სამი საეტაპო ქალი, რადგან წერალთა სახლში ვარ, მე გუშინაც თქვი ერთ-ერთ გადაცემაში, თუ ჩვენ მოვახერხებთ და დავწერთ აი ამ სამი ქალის სრულფასოვან ისტორიას, ხო, ჩვენ მივიღებთ საქართველოს ისტორიას 19 საუკუნის 30-იანი წლებიდან 20 საუკუნის 30-იან წლებამდე. მთელი თავისი პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური თუ კულტურული ფაქტებით. იმიტომ რომ ეს არის სამი ძალიან დრამატული ბედის მქონე ქალის ისტორია და პრინციპში ეს არის საქართველოს ისტორია ანტირუსიფიკატორული მოძრაობის, საგანმანათლებლო მოძრაობის და განმანათლებლობის ზოგადად საქართველოში და რა თქმა უნდა არის ბოლშევიზმის ისტორიაც, იმიტომ რომ სამივე ადამიანის ბედზე, მათ შთამომავლებზე, მათ თანამოაზრეებზე ბოლშევიზმმა ძალიან დიდი დაღი დაასვა, ფაქტობრივად განადგურა ისინი და ცირაკურაშვილის სიტყვებით რომ ვთქვათ, მის ერთ-ერთ მოთხრობაში არ მახსოვს შოთა დამეხმარება, მის სტატიაში წავიკითხე სწორედ, უკან არ მოიხედო, სადაც ის ამბობს, რომ ქალებზე ცოტა დაწერილი და ქალებზე ტყუილებია დაწერილი, ამ სამ ქალზე ნამდვილად ვრცელდება ეს ფრაზა და სხვა შორის იმ ქალებზეც, ვინც ამ 50 ქალში შევიდა. ასე რომ ისტორიის ხელახალი გააზრება და ხელახალი დაწერა, ეს არის სავალდებულო საქმე ყველა ეპოქაში. თქვათ, 2001 წელს დაწერილი ისტორია საქართველოსი შეიძლება იყოს ძალიან უსამართლო და ძალიან ბუნდოვანი, თუ ჩვენ ამ ისტორიას დღეს 2013 წელს დავწერთ. მით უმეტეს ეს ეხება იმ ისტორიას, რომელზეც ჩვენ შევეცადეთ დაგვეწერა აი ამ პროექტის ფარგლებში. ამას წინათ ამდენ რო გვინდოდა ამორჩევა, თუ რომელ ტექსტს წავეკითხავდით, თქვით რომ ჩვენი ფემინისტების წრეში ეს ტექსტი ძალიან ცნობილ ტექსტად ითვლება და თითქოს დაკვირდით რომ უცნობ ტექსტებს წავეკითხოთ, მაგრამ აღმოვაჩინეთ რომ ეს ძალიან ვიწრო წრეში ფართოდ პოპულარული ტექსტია და სინამდვილეში მაინდამაინც კარგად მას ფართო საზოგადოება არ იცნობს და მოდით კიდევ ერთხელ წავეკითხოთ, მით უმეტეს რომ არც ისე დიდია, მაგრამ მართლაც როგორც ლელა აღნიშნა, ერთ-ერთი ფუძემდებლური ტექსტია ქართული ფემინისტური აზროვნებისთვის და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. ამიტომ წავეკითხოთ. ორიოდე სიტყვა მაწვილი კაცების საყურადღებოდ. პირველიდანვე დაწყებული ყოველი კაცი დედაკაცების გაკილვაში ყოფილა და არის. ყოველი ბრალეულობა ქალს მიაწერეს და დიდად ცდილობდნენ ეს თავისი ამხანაგი ყოვლის გზით დაეცათ და დაემდაბლებინათ. სიყრმიდანვე ამას ჩასძახოდნენ. შენ, რადგან შემოქმედს ქალად დაობადები ხარ, შენი წესი ეს უნდა იყოს. ხმა გაკმენდილი ჩუმად იყო, არავის შეხედო, არსად წახვიდე, ყურები დაიხშე, თვალები დახუჭე და იჯეკ. ბუზმა რომ თვალები ამოგჩიჩქნოს, ხელი არ გაანძრიო. სწავლა და სხვა ენებით განათლება რა შენი საქმეაო. თვითონ მამაკაცმა კი შეისხა ამ პარტავნობის და ზვაობის ფთები. დაიჭირა ვრცელი ასპარეზი და სთქვა,
მე რადგან კაცი ვარ, გავსწევ, გავხუსლავ ცის კიდემდის. ჩემი დამაბრკოლებელი არა არის რა. ვიმჭერ მეტყველებ, ვისწავლი ყოველგვარი თავისუფლება და ქვეყნის მფლობელობა ხელთ მიპყრიაო. გაიფართოვა გზა, დედაკაცი ვითომ ვალდებულებაში ჩააგდო. თუ მე არა, ლუკმას ვერ შეჭამო. რა იყო, უნდა დაემონარებინა. მართალია, დედაკაცისთვის თვით ბუნებას არ მიუცია ცელი ასპარეზი, მაგრამ ეს მაშინ, როდესაც შეიქმნება დედა და კისრა დააწყება ოჯახის მოვალეობა. მაგრამ გათხოვებამდის კი უნდა ჰქონოდა ქალსაც თანასწორი აღზრდა და მიმართულება, რომ შეძლებოდა თავის ცხოვრება და ქმრის უღელის გაწევა. მამაკაცმა ოჯახშიაც კი არა ჩააგდო დედაკაცის შრომა. უპირატესობა თვით დაიპყრო და ხურები გამოუჭედა. თქვენ ჭკუა არა გაქვთ, არა გაქვთ გული და გრძნობა, არც არა გესმით, გამოყრუებული და გამოფშუტურებული ხართ. თქვენს თვალებს თვალის ჩინობა არ შეუძლიათ. ხართ დაუნდობელნი, მოღალატნი და ვინ მოსთვის რა არ უწოდებია კაცამ, კაცის სათაყვანებელი არსებისათვის, რომელიც არის დედა და ცოლი და ასული. თითქოს ქალი და კაცი განგებას ერთის ძალით და ერთის ბუნებით არ შეექმნას. ის მხოლოდ, როდესაც ქალს ეტრფიალებოდა, მაშინ ამკობდა მოსათინთლავის სიტყვებით: მზეხარო, მთვარე, ბარდი და ზამბახიო. ახლა ბრძანეთ, ამგვარ გზაზეთ დაყენებული უსწავლელი და შებორკილებული არსება პირუტყულ წრეში მყოფი, ცუდიც რომ გამოსულიყო, ვინ იყო პასუხის მგებელი? ამოდენი საუკუნოების განმავლობაში ამგვარად მიმდინარეობდა ქალების ვითარება და ყურადღება არავის არ ჰქონდა მიქცეული. მხოლოდ კაცთა გამოხსნისათვის განხორციელებულმა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ ბრძანა. არა არს გარჩევა არცა მამაკაცთა და არცა დედაკაცთაო, მაგრამ რა წესაც კი პირველად დაადგა კაცი, იმ წრის გადაცილებას ჯულის გარდამავლობად მიაჩნდა. საბრალო ქალებს იმ დაჩაგვრით მაინც ვერ დაუთგუნეს ნიჭი და გონება. თუ განათლება არ მისცეს, თავიანთ დედა ენაზეთ მაინც კარგად და საძირკვლიანად შეეძლოთ ნათელი მსჯელობა და საქმიანობა. ვინ იყო მოგრობის პატრონი და წერაკითხვის გამავრცელებელი ჩვენში, თუ არა ქალი, როდესაც კაცები მამულის დასაცველად თოფი არაღზე დიხვდნენ დაბუდებულნი? თუ აქამომდე მოაღწია მდიდარმა ქართულმა ენამ, ქალის მეოხებით მოაღწია, მაგრამ ნებროთის ციხის მსგავსად ენის არევა რომ მოხდა, ძველმა დედა კაცებმა კი ვერ შეიშმიეს და ახალთაობებსაც არად გამოადგათ. დაბრასტული და ჩაკონკილი, ნაკუწ-ნაკუწსავით ერთი სიტყვა ერთი ენიდან შესწავლილი და მეორე მესამე სხვიდან, აბა რადიც განათლებას და სიმდიდრეს შეძენდათ? ამ წესწყობილებიდან გამოვიდა მოდა, თეატრი, ბალი, ვეჩერი და ბულვარზე წეიროვა. დღეს კი სხვა ქვეყნებიდან ჩვენშიაც შემოვიდა ახალი დრო განათლებისა და აყვავებისა. ახლა მაინც ჩვენმა კაცებმაც დაანებონ თავის ზვაობას და მეშურნეობას, მისცენ თავიანთ დებსაც თანასწორი სწავლა და მიმართულება, რომ შეეძლოთ კიდეც კვალში ჩადგომა და ანგარიშის მოთხოვნა თანამედროვე ქართველებისა, თორემ ძველ დედაკაცებს სამარის მეტი ვეღარა გაგვასწორებს, რა და ახალი თაობის ქალებიც ღვაწლსა და შრომას არ შეუდრკებიან, თუ კი საქმეს უშველიან რასმე. ეს იყო 1893 წელს გამოქვეყნდა ჟურნალ კვალში ეს წერილი. წერილი, რომელსაც მე წაგიკითხავთ, ეს არის დაახლოებით ჩემი ვარაუდით 1897 წელს დაწერილი, წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების 18 წლის თავზე, როდესაც თბილისისა და თელავის ბანკებს უნდა გაენაწილებინათ ფული ახალგაზრდების განათლებაზე და ამას დაემატა რუსეთის იმპერიისგან ნაბოძები, კიდევ ფული თავადაზნაურთა შვილების განათლებაზე და იწყება განაწილება ამ ფულის. ვის განათლებას მოხმარდება ეს ფული? და სწორედ ამ დებატში დაიწერა ეკატერინე გაბაშვილის ეს წერილი, რომელიც არ არის გამოქვეყნებული და ხელნაწერის სახით ინახება ლიტერატურის მუზეუმში. ჩვენს ქალებს აგერ სამი წელიწადია, რაც ქართველი საზოგადოება გულმოდგინეთ არჩევს იმ საკითხს, თუ როგორ მოвихმაროთ ის ფული, რომელიც ქუთაისის და თბილისის ბანკების დამფუძნებელთ დაუბრუნდათ. ახლა ამ კითხვას დაემატა კიდევ მეორე. როგორ გავინაწილოთ ის ფულები, რომელიც თავადაზნაურებს უმაღლესის ბრძანებით ებოძათ შვილთა გასანათლებლად? ათასი საქმე გამოინახა.
ათასმა საჭიროებამ დააგო პირი და ყველა ამ სავალალო კითხვებს ათასობით ჭირის უფალნი გამოუჩნდნენ. სხვათა მწვავე საჭიროებათა შორის აქა-იქ მოწიწებით, კანტიკუნტად გაისმა ხმა ქალთა განათლების საჭიროებაზე, მაგრამ მხოლოდ ფრთხილად და მოწიწებით, ისე სხვათა შორის. ორი წლის წინათ მე მივეცი ჩემს თავს ნება, ერთხელ კიდევ შემეგონებინა ქართველი საზოგადოებისათვის, იგულისხმება წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, რომ დედათა აღზრდა დიდი ხანია მან აღიარა უპირველეს თავის მიზნა. 10 წლის წინათ დაავალა ბანკის მზრუნველთ ყოველი ღონისძიება, რაც კი ბანკს აღმოუჩნდებოდა, თვალსაჩინო მიემართა ქალთა აღზრდის საჭიროებაზე. მაგრამ მას აქეთ ბევრმა წყალმა ჩაიარა და ბანკის მართვეთ დაავიწყდათ ეს ერთმხრივი დავალება საზოგადოებისა, თუ არავითარი წყარო არ აღმოუჩნდათ, ღმერთმა იცის. დღეს კი როდესაც თავადაზნაურობა ფაციფუცით ანაწილებს ნაბოძებ ფულებს და დედაკაცთა განათლებას კი უკუ აყენებს, მე იმდენად აღელვებული ვარ, იმდენად უსამართლოდ მიმაჩნია ეს გარემოება, რომ არ შემიძლიან არ მივმართო ქართველ ქალებს და არ ვთხოვო ხმის ამოღება. თუ ჭირის უფალი არ ტირის, მობანეს რა თავის ტკივაო, ამბობს ხალხური ანდაზა. მე ვგონებ, რომ ქალთა აღზრდის კითხვის ჩრდილში მიყენების მიზეზი თვით ჩვენი ქალთა მიძინება და ჩვენგანვე უარის ყოფა ჩვენი უფლების დაცვის. თხოვ ყველა ქართველ ქალს, უშორეს სვანეთიდან დაწყებული განაპირა ინგილომდე, ვისაც კი გული ეწვის საერთო საქმისთვის, ვისაც კი შეგნებული აქვს აწმყო ქართველი დედაკაცისა, მოვიდეს, განაცხადოს თავისი სურვილი, წარმოთქვას თავისი საჭიროებენი და დაგვიხატოს სიბნელეში დედათა ყოფნის სურათი. ამ საერთო წარმოთქმით ჩვენ დავამტკიცოთ, რომ მომწიფდით საერთო საქმეში ხმის მისაცემად, რომ ჩვენი დაუკითხაობა იმისთან საშვილიშვილო საქმეში, როგორიც არის ქალთა განათლება, ჩვენს მოძმედ მუხანათობად ჩაეთვლებათ, რომ მისი უგულებელყოფა სამართლიანობის გზას უხვევს. ჩვენ ვითხოვთ ჩვენ კანონიერ ნახევარს. ფულის გასანაწილებლად კომისია იყო ამორჩეული, კომისიის წევრებს შეადგენდნენ საუკეთესო ქართველთა შვილნი და წაიკითხავდით, რაც სამართლიანობით გაანაწილეს ფული. სადაც ვაჟებს დაენიშნათ 10 სტიპენდია, ქალებს მხოლოდ 2 უწყალობეს და რაოდენობაც კი შუაზე დგას. თითქოს ქალი არ საჭიროებდეს უკეთეს ბინას, უკეთეს მოწყობილს, უკეთესად პატრონობას. და ეს მცირე მოწყალებაც მხოლოდ კომისიის წევრებმა გაიმედეს. თავადაზნაურთა საგანგებო კრებამ ქალთა აღზრდის კითხვას ყური არც კი ათხოვა. თელავის უეზდის აზნაურთა კერძო კრებამ ბანკიდან გამონათხოვი 50 თუმანი ქალთა ზავედენიაში ქართული ენის მასწავლებლის მოწვევისათვის არ გამოყო. დიდება და პატივი თქვენ ამ გადაწყვეტილების პატრონებს. 18 წელიწადია თბილისში დაარსდა საზოგადოება იმ ფონდის შესადგენად, რომლითაც უნდა აგებულიყო ქალთა სააზნაურო სკოლა. ამ საზოგადოების მოთავედ იმეც გვაძლევდნენ საუკეთესო ქართველ წარმომადგენლებს. ოღონდ ქალებმა ფხა გამოიჩინეთ, ამ საქმეს საძირკველი ჩაუყარეთ და ყოველი ჩვენი ღონისძიება თქვენი საქმის აღორძინებისთვის იქნება მიპყრობილი. სად არის ეს დაპირება? რითი დაგვეხმარნენ ჩვენი ძმები ამ 18 წლის განმავლობაში? ერთხელ გვითხრეს ბანკის ყოველწლიურის მოგებიდან 200 თუმანს მოგცემთო. ჩვენ ვიუკადრისებ. მოწყალებას კი არ თხოვოთ. ჩვენ კანონიერი წილს მოვედით. იმათ ამაზე ტაში დაგვიკრეს და ღირსეული წილის მოცემა აგვითქვეს და აი ეხლა ქალთა განათლებას ქართველთა საზოგადოებამ არათუ ხელი არ შეუწყო, ზამზარეული ნაბოძები ფულითაც თვალი მოსთხა. დღეს ნათლად გამოირკვა ჩვენ მამაკაცთა ვერაგობა. ბანკის მოგება თლად მიდის ვაჟთა აღსაზრდელად და ეს ნაბოძები ფულით ხელიდან გვეცლება. ჩვენი განათლება და ანბანის შესწავლა.
ეკატერინე გაბაშვილი. დიდი არჩევანი გქონდა მაშინაც და შევაციეთ, ამიტომაც გულიც მწყდება იმ ქალებზე, რომლებიც ასის ერთად. მაგრამ რა კი გადავწყვეტეთ დღეს, რომ რაღაცნაირად ერთგვარად შეგვეკრა ხიდი აი ამ სამ ადამიანს შორის, სწორედ ამგვარად გადავინაწილეთ ტექსტები და მე უბრალოდ წაგიკითხავთ კატო მიქელაძის წერილს, რომელიც 1918 წელს მისწერა ეკატერინე გაბაშვილს, რომელსაც თავის მასწავლებლად ჩემო საყვარელო დიდო დედა კატო, თქვენი წერილი და მოთხრობა მივიღე დღეს. უკანასკნელი ჯერ არ გადამეკითხავს, მაგრამ ჩემთვის ესეც კვარა, რომ ეს თქვენი თხზულებაა. როცა თქვენ წერილს კითხულობდი, გრძნობდი, რომ რაღაც ღვთაებრივი ენერგია მემატებოდა. ჩიტივით შემიფრთხილდა და ისეც სიმაღლეზე შემიფრთხილდა გული და ისეც სიმაღლეზე აღმიტაცა, რომ ჩემი თავი ქვეყნის მხრობელი მეგონა, რომელსაც წინ ვერავითარი დაბრკოლება ვერ დამემაგრდებოდა. იმერულ პირობად არ ჩამომართვათ ეს ჩემი გულუფრთხილო აღიარება. ცოტა არ იყოს ასეთ ბრალს ქართველები ხშირად განურჩევლად გვდებენ ხოლმე იმერლებს. ეს შეიძლება იმის ბრალიც იყოს, რომ ჩვენში უფრო მეტი ენთუზიაზმია, რომლის დაფარვაც არ გვეხერხდება. მაშინ, როდესაც ქართველები რუსთაველის გმირი ტარიელივით უდიდეს სიყვარულსაც მალავენ და ასეთ შემთხვევაში ის მოიგებს, ვინც სადაც სჯობს, იქ ილაპარაკებს. განათღვილად უთქვას დიდ მგოსანს ზოგან თქმას, სჯობს უთქმელობას ზოგან თქმითაც დაშავდების. მე ვფიქრობ, სრულიად უადგილოა გულჩახლობა და დუმილი იმ ადამიანის წინაშე, რომელიც ბავშვობიდან შორიდან მიყვარდა და დღეს, როცა მოწიფული ქალი ბრძოლის ველზე გამოდივარ, რა უნდა იყოს იმაზე უკეთეს კმაყოფილება, როგორც თქვენ ჩვენი მიზნისადმი თანაგრძნობაა ჩემთვის. მე ჩემმა კერძო ცხოვრებამ აშკარა დამანახა, თუ როგორი უსკროლი იქნება თანამედროვე ქალვართა სულიერ დამოკიდებულებაში. ვერავითარი ზემოდან ბოძებული უფლება ჩვენ ვერ გეხსნით, თუდით ქალები არ მოვინდომებთ ჩვენი ადამიანური პიროვნების აღდგენას. გადახედეთ ჩვენს უბადრუკ ცხოვრებას, თუ რა ცოტა სჭირდებათ მამაკაცებს სახელისა და ავტორიტეტის მოსაპოვებლად და რა დიდი შრომა და ტანჯვა ქალებს, რომ უბრალო ყურადღება მიიქცია. ჩვენ უნდა შევქმნათ ატმოსფერო ქალთა შემოქმედურ ძალთა და აქტიურობის ასაღორძინებლად. და ეს მოხდება მაშინ, როცა ქალები დაისწავლიან თავის თავისა და ურთიერთპატივისცემას, რომელსაც მისცემს მათ საზოგადოებრივი ცხოვრება. ის, ვინც დღეს იძახის ზორუფლებიანი ვართო, მას არასოდეს არ გამოცდია სულიერი ტანჯვა თავისი უუფლებო მდგომარეობისა. მაგონება 1910 წელი, პარიზში. ანკეტა ჟურნალისტების მიერ გამართული, რომლითაც სურდათ გაეგოთ, თუ რა აზრისა იყვნენ გამოჩენილი ქალები თანასურუფლებიანობისადმი და რამდენი იყო მომხრე სუფრაჟისტული მოძრაობისა. ყველა ამ ქალების სურათი მოათავსეს გაზეთ ბროშურაში, რომელთა შორის ერია მათი აზრით დიდად შესანიშნავი და ლამაზი ქალი, რომელიც ამბობდა, რომ დარწმუნებული რომ ვიყო დედამიწაზე ყველა ქალი ჩემებ რჩინებულ პირობებში იყოს, ქალთა უფლებებს არ დავიცავდიო. მაგრამ ვიცი რა, ჩემი ბედი გამონაკლისია, ამისთვის მომხრევარ ქალთა თანასოუფლებიანიც. სამწუხაროა, ჩვენში არათუ ის ასეთი იშვიათი ბედნიერ და უზრუნველყოფილი ქალები არ იპოვებიან, უმრავლესობა ტანჯვაშია. რადარ უნდა იყოს იმ ჩაგურაზე დედაკაცის გალაშქრება და რათ უნდა შეეგუოს ის იმ საზოგადო ჩაგურას, როცა იცის იმის ქესის გადახსილება, როცა იცის, რომ იმ საზოგადოებაში, რომელსაც ის ეკუთვნის, თეთრი მონებით ვაჭრობენ, რომელთაც ადევთ ისეთივე დამღარო როგორც რომელიმე საქონელს. პროსტიტუცია გავრცელებულია საქართველოშიც და ქართველ ქალებს ისეთ თავდადება ვერ გამოგუჩენია, რომ ამ გარედან შემოტანილ მაგიარებას შეერთებული ძალით შევებრძოლოთ და მოსპოთიკი საქართველოს მიდამოში. ჩემი გადმოსვლა დამოკიდებულია იმაზე, თუ მანდაური ქალები ამას მოინდომებენ, თუ იშოვნიან ბინას. მე აქ მარტო ყველაფერი ეს მოვაწყო. ერთობა არც აქაო ქალებს აქვთ. სოციალ-დემოკრატები თავიანთ ბრბოს ემონებიან. ჩვენ გაგათავისუფლებთ და ჩვენთან იბრძოლეთო. ის ქალები, რომელთაც თავიანთი ქმრების მდგომარეობით კარიერა შეუქმნიათ, თავს არ იდგებებენ ქალთა საკითხებზე. ასე რომ უფრო ხელის შემშველი ყოს, ვიდრე დამხმარე. მაგრამ ყველა ესენი ცალ-ცალკე ისე დავირეკე, რომ სამუშაო გზა გავწმინდე და დღეს, როგორც ვატყობ, შემოერთების სურვილიც აქვთ. თუმცა ჯინს მაინც ვერ იტეხე. მანდ მე უფრო უცხოვარ. არც მუშებში მყავს ნაცნობები და არც სტამბაში. თუ ითავებენ და მოაწყობენ ამ საქმეს, მე აქ ისე დავაყენებ ჩვენ ორგანიზაციას, რომ უჩემოდ არსებობა შეეძლოთ და ჩამოვა. მხოლოდ რედაქციის გარშემო უნდა შეიკრიბოს იდეური ქალები, რომელთაც ერთი მეორესათვის ხორცის მოჭრა აგზარებთ.
ჩვენ უნდა შევქმნათ ნამდვილი სულიერი კავშირი, რომ არავითარმა წინააღმდეგობამ არ შეგვაშინოს და არ გაგვაცალკეოს. არც ერთი პასიური და გამოუკვეველი ადამიანი არ უნდა იყოს სარედაქციო კოლეგიაში. საჭირო არ არის სიმრავლე რიცხვისა, ძალა ერთობაშია და არა რიცხვში. პირველი ქრისტიანები 12 კაცი იყო და იმათ მოახდინეს გადატრიალება. საჭიროა სულიერი ენერგიის სიძლიერე და თუ ასეთები ხვალ ათამდე ვიქნებით, ბევრს გავაკეთებ. მანდაური ქალების ნაკლი ის არის, რომ სათავეში ყოველად მოუმზადებელი და უფლებრივად შეუგნებელი ქალები უდგარან. პირველი კარგი საქმე კონგრესის მოწვევაა. ასე თუ ისე მაინც გამოხიზლდებიან ქალები, თუნდაც რომ შეცდომები დაუშვა. ის არ ცდება, ვინც არაფერს აკეთებს. საქმეს თანდათანობით დაასწავლით. ქალები თავდაპირველად გაბედულებას უნდა მიიჩნიონ, რომ თავისი სიტყვის გამოთქმის არეშინოდეთ და თავისი ჭირვა არ ამისავ. საჭიროა საგუბერნიო ქალთა კავშირის მოწყობა, რომელსაც ექნება დიდი წარმომადგენლობითი მნიშვნელობა, თუ რომ კარგი ხელმძღვანელი ეყოლა. მე აქ ვფიქრობ, მოაწყო იგი, მაგრამ ეგო გზობა და რკინის გზაზე გაჭირვება ხელს უშლის, რომ ვიმოგზაურო. ქვეს წერილში ერთი დიდი ირონიაა და ეს უთუოდ მისთვის, რომ არ ფიქრობდით პირველი რედაქტორი ისეთი მომცველი არასოდეს არ იქნებოდა, რომ თქვენის წერილის, რაც არ უნდა გრძელი ყოფილიყო, ის წასაკითხავად ვერ მოეცალა. ჯანმრთელობის მხრივ ვერ დავიკვეხნი. არ ვარ ჯანსაღი და ეს ჩემს სულიერ მარტოობაში და იმ მწვავე ბრძოლაში, რაც მე ჩემს სამოსავლო გზაზე გადამხდა, არც გასაგვერია. ღარიბ ადამიანს გზის გასაკვალა წელმღუნული სიარული უხდება. ასეთ სრისხვას ჩემი თავისუფლება ვერასოდეს შეეჩვია და იმ ზღუდეს, რომელიც წინ მეღობებოდა, კერდით ვაბობდით, რომელზედაც როგორც სისხლი, ისე მრავალი ჩემი ცრემლი მიქცევია. მაგრამ ჩემს ჯანმრთელობაზე ისე ცოტას ვფიქრობ, რომ სანამ სიცხე ლოგინში არ ჩამაგდებს, თავი ყოველთვის ჯანსაღად მიმაჩნია. თქვენ სისტემატურად გიგზავნით ჩვენს გაზეთს მოსკოვსკაია ნომერ 4-ზე, ნედათულალია ბუკოთ. როდის იქნება საჭირო ჩემი ჩამოსვლა ერთი კვირით წინ მაცნობას ნინარცხილაძე? ქენი გუბრითადი პატრიოტის მცემელი კატო მიქელაძე. გაცხადებული რა ქართლის უმრავლესობა მიცის, რომ კატო მიქელაძე ქუთაისში გამოსცემდა ფემინისტურ გაზეთს ხმა ქართველი ქალისა და სწორედ ეს იგულისხმებოდა აქ თბილისში ჩასვლაზე, თბილისში მსგავსი ან ანალოგიური გაზეთის გამოცემას გულისხმობდა ამ წერილში. ჩვენ ახლა გადავდივართ შემდეგ ნაწილზე, ჩვენი საღამოსი, რომელიც ესეთი სახალისო დავგეგმეთ ცოტათი, ოღონდ ახლა მე ვერ ვხედავ ჩვენ გმირებს აქედან. გამოვაცხადებ, მანამდე მოკეთ გეტყვით, რომ ახლა მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ წავიკითხავთ ქალი პოეტების ლექსებს, ამ სლაიდებში დაინახავთ, რომ ბარათებში რამდენიმე პოეტია და მათ შორის ჩვენ რაღაც ესეთი განსაკუთრებული სელექცია ჩავატარეთ, შევარჩიეთ ლექსები ქალი ავტორების და ვთხოვეთ მამაკაც პოეტებს, ჩვენს თანამედროვე მამაკაც პოეტებს წაეკითხათ ეს ლექსები, ოღონდ მათ წინასწარ არიციან რა ლექსები იქნება, აც ვინ რას წაეკითხავს. ეს არის საფო მგელაძე, გიგინაშვილი მგელაძის ლექსი, რომელსაც ჰქვია „წერდით ქალებიც“. არის მწერლები გუშინ წინ რომ დაიწყეს წერა და უკვე გახდნენ პოეტები და კალმოსნები. წერდით ქალებიც ათეული წლების მანძილზე, იყვნენ ჩვენ შორის ნიჭიერი, წრფელი მგოსნებით. წერდით ქალებიც და მერე რა, ჩვენზე სიტყვის თქმას არ კადრულობდნენ ჩვენი ბრძენი კრიტიკოსები. შოთა, მოდი, შოთა, რომელიც ქალის მსახიობი წერის გამოცდილებაა, დიანა ვაჩნაძე, ასეთ როგორი მნიშვნელოვანი ფიგურა იყო ქართული თანამედროვე ლიტერატურაში. და შოთას აი ნებისმიერ იმით რომ დაასრულეთ რომ მართლა არ დაგვიგეგმავს რა აჩენდე. აუ შოთა ძალიან კარგი ლექსი. შოთა სუდებიც არის რა. ყველა კარგია, მაგრამ არის ძალიან კარგი და კარგი. მოგესალმებით, ჩემთვის ძალიან ესეთი ბუნებრივია აი ამ საღამოში თუ აქციაში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ ჩემში ზის პოეტი, ჩემ ოჯახშიც არის პოეტი და საერთოდ ირგვლივ ანუ ქალი პოეტი მაგის თქვა მითხოთ. ცოტა დაიბრა პუბლიკა, ჩემში არის ქალი პოეტი, ოჯახშიც ქალი პოეტი, ირგვლივაც ძალიან ბევრი ქალი პოეტია და რა თავარია, ახლა ლექსი უნდა წავიკითხოთ კარგად. საფო მგელაძე. მე მაშინ მოვალ. ჩემს თეთრ ბუხარში ცესკს ავატებ
რომ იმის შუქზეც იქვე ჩამოსხდეთ და ზღაპრებით გავირთოთ თავი. დავწვათ ოცნების ყვავილები ვნების პატრუქზე და განვიცადოთ სიყვარული წარმტაცი მწვავი. ო მოდი, მოდი შემევედრე ნაზიალებსი, მეც უარის თქმას ვერ ვახერხებ თითქოს ერთავა. ვნების შარბათი მოვაწოდე, მე იგი ვერ ვსვი, ვერ ვსვი, იმიტომ რომ მიჭვისგან ავად ვარ, ავად. დღეს მარტოობა და ესევ და ისე მაწვალებს, რომ ნაღვლიანად გავსკერ შენსკენ მომავალ ქუჩებს. მოვიდე ვნები თავაფეთკებ შენს თაღლილ თვალებს და კოცნის ჟინით დავსვავ მაგ შენს კაცრეცილ ტუჩებს. არა, არ მოვალ და ჩემს გულში იჭვი არ სხრება. შესაძლო არის ვერც გიხილო ჩემთან აზიმე, ალბათ ლოდინმა ისე დასწვა შენი ოცნება, რომ შენ თვალებში ქარიშხალი სეტყვას აწვიმებს. ძვირფასო გუში, რომ შენს ვნებას გამოეკეცი, წარბი შეიკარ და შეიქენ ნაწყენი კუშტი. შენს შავ თვალებში ჟინიანობს ლამაზი მხეცი, მე კი მეგობარს გესმის კარგო, მეგობარს უცდი. თუ შენ ხარ გმირი, ჩემი განცდის ღირსებით სავსე სული მაღალი, გრძნობით ნაზი ფაქიზი წმინდა. მე მაშინ მოვალ ჩემი ფეხით და გეტყვი ასე, მე შენ მიყვარხა, მე შენ ხიბლა, მე შენთა მინდა. ჯერერთი მოგესალმებით, ძალიან მნიშვნელოვანი იდეა თვითონ ამ ყველაფრის გამოცემა და ამ საღამოს ორგანიზებაც. მე მადლობას ვუხდი ორგანიზატორებს ბევრი რამის გამო. უპირველესად იმის გამო, რომ ლიტერატურაში რაღაც წერტილში, შეიძლება ცხოვრებაშიც, აღარ არსებობს არც ქალი, არც კაცი, არც რჩება რაღაცა, შეიძლება ითქვას სული ერთიანი. და ამ ერთიანი სულის გამოჩენისთვის ყველას დიდი მადლობა. ხა რაც შეეხება ლექს, ძალიან კაი ლექსი შევხვდა. ელენე დარიანი, უკანასკნელი მოვიხსენით ანსაფარავი, დადუმებულ მხრებს ელანდება შეხებანელი, სავნებო გზაზე სიბნელი არ შჩანს არავი, სასიზმრო ლოცვავი გალობე უკანასკნელი. დამეძინება გათავდება ზანტის მორება და დამშვიდდება ჩემი მკერდი ჯერ ხელუხლები, ძილში ჩემს მუცელს ვიღაც ვაჟი ამბორება და ვნებისაგან იღუნება ჩემი მუხლები. მზის აყვავება გამომტაცებს მწველ ადამიანს, ჩემს შეყვარებას მწუხარება კვლავ მოემატა და დაღონებულს ვაჟის კოცნას, კოცნას ნამიანს ვარდისფერ ენით მომაგონებს გამწვარი კატა. ეს ჯერ არ იყო მიუყვეთეს. ეს არის მარიჯანის ლექსი საპასუხო, რომელიც არის პასუხი იოსებ გრიშაშვილის ლექსზე შენ გაიყვნები აშკარა არის. მე ხომ გარყვნილი არ დავიბადე, მქონდა აზრები, გრძნობა უმანკო, მქონდა ფიქრები გულს, რომ ზედადეს, მქონდა ნამუსი ქალწულს, რომ ამკობს. როცა ბაზარზე ჩემი სხეული გამოვიტანე გროშების ფასად, როცა სახლიდან გამოქცეული ვიქეც გარყნევა და ქუჩის ხასად, შენ ხომ პირველმა გამომიწოდე ჩემი მაზანდა სპილენძის ფული და ახლა კიდევ გარყვნილს მიწოდებ, რისთვის გამირყვენ უმანკო გული. მე გავირყვნები აშკარა არის, მე გავირყვნები ეს ვიცი ძლიერ, მაგრამ ამაკი წამდეს მარად ვარ მას შენ არ მოგთხო რაც დამეკარგა და თუ დღეს შემხვდი რომ გამიმთელო გული რომელიც აწ დაზიანდა, ო ვერასოდეს გაიტანდელოს, დაგაგვიანდა, დაგაგვიანდა. მოგესალმებით. ორი ლექსი. ანუ ხოთ მომწონს ეს პროექტი, ზოგადად ძალიან მიყვარს უკვე ეს პროექტი და რაღაცა ისეთი ის შემოიტანა ჩვენს სინამდვილეში, ჩვენს რეალობაში ამ პროექტმა, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მიყვარს. ელენე დარიანი. ელენე დარიანი წერს უბრალოდ და აბნეულად.
ამაღამ გონი იქნება ქარი, ვაი დედოფალ ტყემლების ბრალი, დაღონებული წავიდა ქმარი და დაბრუნდება დილაზე მთვრალი, დიდი ხანია ამ ბუხრის ალში, ტკივილით იწვის ჩემი ოცნება, ქმარმა გასვალა მომღერალ ქალში ჩემი ცოდვილი პატიოსნება, ალბათ მოხვება მას სავარცხელი, უფრო უბედურ ჩემი მეტოქის, მეტყვის ბრძანდებით, მომეცი წყალი ჩემი ფერადი სპარსული დოქის, ცოლი ვარ მე მისთვის სასახელო, მე ის კოცნი და სხივიან დღეში, ღვინით გასვლილი მისის საყელო, გადავარდება მყუდრო კუთხეში, ქმრის სითამამე ჩემი ბრალია, არ უწუხვარ ბევჯერ რომ მოვეხათრე, რადგან ძვირფასი მეტად მთვრალია, დაეძინება მას ჩემზე ადრე. მოგონება რა გულჩვილია, მახსოვს ამბობდით ეშხი დამთრალი, შენი ტუჩები ისე ტკბილია, ვით ჩიტებისგან ნაკეკი ბალი, ჩვენ დავშორდებით სხვა გიბაუნის და კლავის ითქმება, რაც ბევრჯერ ითქვა და წაიშლები ჩემი ხსოვნიდან, როგორც ლექსიდან, ზედმეტი სიტყვა. ეს მე მგონი არ იყო. მარგალიტები მოიხვიე ყელზე სამწება, მარგალიტები იაგუნდები, არ შემიძლია შენი სახის გადავიწება, არ დაბრუნდები? თეთრ შემოსილი წევარ მე შენს ნაცნობ საწოლზე, სევდიანია ღამე მძინარი, ნუ თუ არ ფიქრობ სანატრელო შენ სათუთ ცოლზე, არავინ არის, ჩუმად ვკითხულობ შენ ძველ წერილს, ყვითელს, დახეულს, სხვა რამ აქვს შენი მე ამის გარდა? კოცნი მე თვითონ კოცნი ჩემს თეთრ მკლავებს, ჩემს დამწვარ სხეულს, შენ რომ გიყვარდა მაგიჟებს სითბო, ვერ ვიგუებ არჩის საბანი, ჩემს ოთახს აავსებს შენი ლანდები, დაღლილი არის სანატრელო დღეს ჩემი ტანი, ნუ გვიანდები, არ შემიძლია დავიწყება შენი სახისა, დავფარე ღამე ბნელ ნაწნავებით, ვიხუტებ ნევით უსუკუ ჰაერს ჩემ ოთახისას თეთრი მკლავებით. უკურმა წავიდეთ ისე მას ირაკი თითო-თითო ლექსი კიდე ყველას ხვდება. ელე ჩემ ლეგენდარიანი ქონდაო მარიჯანის უფრო ისე. აი მარიჯანი დებატონ და პრობლემა მარიჯანი შავგრებანი ქანდაკება როს მაგონებს ჩვენ ვაჟების დაქონდრება დაკნინება, თვალწინ მიდგას შვენი შავგრებანი ქანდაკება, ზარღოვანი მისი ტანი ბრინჯაოდან ჩამოსხმული, რიტმი არის ყველა ნაკვთის უმციკლო და უნაკლული, გადაშლილი მისი მკერდი დროს გადასძლევს დარდს აიტანს, ვერ მოაღწევს სევდა წყალში ბრბოვერ წაშლის მის ფერს მის ტანს, ის ამაყად მედიდურად სივრცის ფსკერში იყურება, მის ხილვაში დროს ასწრაფოდ მიქროლავს და იწურება, მისი მკლავი მისი თითი ამდამანტის ნაცხვეტია, მისი თითო ნაკვეთული მრავალ ლექსზე მეტყველია და თვალები გონებას კლავს და გავიწყებს ოჯს, ვინც ემსხვერპლა შეეწირა არ მგონია დაინანოს, მაგრამ იცით უგულოა სასტიკი და ულმობელი, სუს არსებას დახარხარებს როგორც ავი ბელზებელი, რა ბავშვივა სათყოფილ ან რომელს გავთ გაგონილი, რომ ბრინჯაოს ქანდაკებას გული ჰქონდეს დაყოლი. საფომ გელაძე საგაზაფხულო ოდა დღეს მზე მაკოცა და კოცნა იგი და აშრობს ვნებას მილიონ ვაჟის, გუშინ შიკრიკად გამომიგზავნა პატარა შუქი სუფთა და ნაზი, დღეს კი როდესაც მის სადიდებლად საგაზაფხულო ოდასავს წერდი, მესტუმრა როგორც ჭაბუკი სატრფო გამეხსნა თავის მხურვალე მკერდი, უგულო ხალხმა გული წამართვა, უგულო ხალხმა მადინა ცრემლი, მე ყველა მიყვარს, მე ყველას ვზურვარ, მე ყველას ვლოცავ, მე ყველა წყევლის, ვამბობ დღეიდან ნურავენ მელვის, ვამბობ დახურონ ყველა კარები, ამიერიდან მზე მეყვარება, ამიერიდან მზეს ვეყვარები, მე უმისობა ისე დამაჩნდა, ისე დამლია, გამაცამტვერა რომ დაშრა გულში ყოველი განცდა და დამავიწყდა ლექსების წერა, დღეს მზე მაკოცა, დღეს დედა მიწას სწავს ცხელის უნთქვით სათქო მზე ვაჟი, თვით იალბუზის მაღალ მწვერვალებს საგაზაფხულო გვირგვინი აზის. ელენე დარიანი ფერადი სოლეტი, მომდურავ თავად მე ვიგონებ ნაზის მანებით, წაიღო კოცნა და ნაწილი ჩემი პერანგის, ყველას გიყვარდათ სიყვარული მეც დამანებეთ,
მე მოვიტანე ელვარება ფერადი ჰანგის და ჩემს ცელკფეხებს ენატრება რკალი უზანგის. არავის კოცნას არ ვიგონებ მე დანანებით. მე გამეხარდა გაღიმება ბავშვური ზანგის, ნილოსის პირას რომ ვაჭრობდა კრთალ ბანანებით. ერთხელ ვიხილე და ვეღარ ვთქვი თამამი არა, და მომეწონა რომ ფარავდა მე ოქროს ბადე, და მიხარია ბნელ თვალებით რომ დავიბადე, რომ ბედში ვცხოვრობ დატრფობისთვის მაინც არ კმარა, სანატრელ მოხმის დაბრუნება მე ტრფობით ვცადე, ავტირდი ჩუმად, როცა რაში დღეს მიეფარა. ესლა ვაპირდებოდი პუბლიკის რეაქციებს და ძალიან ისეთი ხიარული განწყობა იყო და თან თითქოს ტრაგიკული ლექსებია, მაგრამ მე ეს ლოგიკა დავიჭირე, რომ რაც არ უნდა აი ეს ეროტიკა იყოს, დრამატული ეს აი ეს დრამა აი არსებობდეს, თავისთავად ამას რაღაცა სიხალისე შემოაქვს, ცხოვრებაში შემოაქვს სიხალისე. და აი სიხალისე დავამთავროთ, რაც არ უნდა. წარეთ, წეროთ, წეროთ ისე რომ თან ლექსისეთი შევდა შოთა რომ ეს აუცილებლად გამოგივა. აა გამოგივა. კაი, ამოცა. ვაი. ხელმეორედ ვიქორწინე. მარიჯან. რას ვერჩო? ხელმეორედ ვიქორწინე, ავირჩიე, უცხო ქმარად, მაგრამ ისევ შენ დაგეძებ და შენს აჩრდილს ვახმობ მარად, ცხვის ალერში მართალია სულ ახალი ტანჯვა ვპოვე, მაგრამ ძველი ლექსებივით ორთავენი მივატოვე და სულ მარტოდ ობლად კენტად ვეღარ გაძლებს ჩემი სული, სურ სამწუნში ჩემთან იყო ნაზ ის მინდად გაბარსული. სურს ეგ ბაგე ალეწილი, ეგ ვაჟური შენი მკერდი, სურს ის ხარა აღვადგინო, როცა ლექსებს შენთვის წერდი, სურს წარსული შენს ამბორში გადავწვა და მივცევ ელად, რომ ვიცხოვრო ძველებურად ხალისით და უდარდელად, ნეტავს ეხლა ჩემთან იყო პირბროლი და გაბარსული, კიდევ კარგი დღეს გავიპარსეთ. ბუხრის პირა დოხებია თურქული და ძველ სპარსული, მინდა გესმის კვლავ ერთმანეს ლექსის ციხე აუშენოთ. ნუ მიცქერი ეგრე კუშტად, დავიღვევი მე უშენოდ, შენი რიგდი მე შენს გარდა სხვა არავი აღარ მივის, შენი რიგდი ნუ თუ შენში სიბრალული არ აღვივის, თვით სიკვდილით შემიძლია ამოვწურო მე წარსული. ოღონდ ერთხელ კიდევ გლახო ნაზ პირც მინდა და გაბარსული. დიდი მადლობა ყველას.